სათამაშოების შემთხვევაში თუ ხდება კონტროლი, მათი შემოწმება თუ ხდება, ვინაიდან სათამაშოები ხშირად ხდება პირში. Მოგეხსენებათ, მე სურსათის ეროვნულის სააგენტოს წარმომადგენელი ვარ. ეს არ შედის თქვენს კომპეტენციაში. არის მხოლოდ სურსათი და აქედან გამომდინარე სათამაშოების რეჟიმი. და როგორ გონიათ საინტერესო არის მაღალ მთიან აჭარაში, რატომ არის უფრო მეტი? Საინტერესო კითხვა სხვათაშორის ჩვენ მაღალ მთიან აჭარაში დაახლოებით 2 წლის წინ ხორცშიც და რძეშიც ჰქონდა ტყვის დასაშვებზე მაღალი შემცველობა, მაგრამ შაშანდა წელს უკვე ეს შედეგი აღარ გვაქვს, ანუ ყველაფერი ნორმის ფარგლებში. თუმცა კონკრეტული პასუხები, რატო შაშანი იყო მეტი და წელს ნაკლები, არ ვიცი, ხო? არ ვიცი, იმიტომ რომ ხულოში ჩატარდა კვლევა, თუ ნარჩენების მართვაზე სახელმწიფომ გააკეთა სწორი რეაგირება, სწორი მიმართულება, კვლევებიც მათ შორის ინტენსიურად მიმდინარეობს, მოსახლეობის ინფორმირებულება, ვთქვათ, იგივე მწარმოებლებმა შეიძლება რაღაცა ფალსიფიკაციის მეთოდები აღარ გამოიყენეს და აქედან გამომდინარე შედეგები. ეს როგორც ეს უკვე ძალიან კარგია. ვისწავლოთ ამ ეტიკეტის კითხვა და ვიცოდეთ რა ნიშნება, რას ნიშნავს, მაგრამ შემოწუხებელი არის ის, რომ ძალიან პატარა შრიფტით წერია. აი, რადგან არის ესე დაკანონებული რა უცებად ეს ეტიკეტი, თან უნდა ახდეს პროდუქტს, იქ რაღაცა შრიფტი ზომაც რომ იყოს. ამაზე სახელმწიფო რეაგირებას აკეთებს. შეფტვის რომაც განსაზღვრულია გარკვეული, აი როგორ გითხრათ, ეხა კვერცხის ფორმა, აი კვერცხი უკვე იმხელა დიამეტრით არის, რომ იქ აუცილებლად აუცილებელია რომ იყოს ეტიკეტი, შეუძლებელია იყითხო ყველა პროდუქტზე რა რას შეიძლება გამორიცხულია. მიგუმეთეს რომ მოქალაქეს არ აქვს ვალდებულება იქნას ამა თუ იმ ნივთიერებას სახელმწიფომ, ჩემი აზრით, ამ შემთხვევაში სააგენტომ უნდა იზრუნოს, რომ პირველი რისკის ქვეშ მყოფი პროდუქტები ცალსახად ამოიღოს რეალიზაციიდან, სარეალიზაციო ობიექტებიდან ეს ერთი და მეორეც დაატანოს ეტიკეტზე ერთი წარწერა, რეკომენდებულია ამისთვის, არ არის რეკომენდებული ბავშვებისთვის თუნდაც. ამიტომ ფიზიკურად დრო არ გვაქვს იმ დასაკვირველ დიჟიტალურობის, რომელიც გვეუბნება, რომ ჩვეულებრივი მხედველობის, აი ჩვეულებრივი მხედველობის ადამიანისთვის ეს შრიფტი უნდა იყოს კარგად წასაკითხი, ადვილად გასარჩევი. თუ თქვენ ასეთ ფაქტს დააფიქსირებთ, რომ შრიფტი არის ძალიან პატარა, თქვენი მხედველობის არეალისთვის არის იმდენად ცირე, რომ თქვენ უბრალოდ ვერ კითხულობთ მას, შეგიძლიათ 15.0-ზე დარეკოთ ხელხაზე და რეაგირება იქნება დაუყოვნებლივი. კანონზე ამის საშუალებას გვაძლევს 15.01.